ტკივილი იძინებს ბოლოს. მაგრამ მე მაინც მინდოდა მეთქვა, რომ დღემდე შენი ცხოვრობდი მხოლოდ. შენ იყავს სუნთქვაც და გულის ფეთქვაც. გადიან წლები და ფიქრით დაღლილს გადაუხთელი მრჩება ვალები და მეკარგება მშობლების სახლი, აუტანელი და საყვარელი. მე არ ვკითხულობ, რად მოხდა ასე, ან რაც შემჯავრდა, რაც ადრე ვწერე, ან რად დავკარგე შენს თვალში ფასი ამდენი ცთის და წვალების მერე. ალბათ ასია ცხოვრების წესი, კაცრი სიმართლით პირამდე სავსე და ამ სიმართლით ივსება ლექსიც, რომ ხვალ მეხივით დამატყდეს. ჯერ უნდა მოვიდეს თოვლი და გადმოფინოს თეთრი აფრები და შენი ნაზი სხეულის თოლვით ათთოლდეს თოვლიც და ყველაფერი. მე ვაღებ სარკმელს და ჭადრებს ვითვლი, ჭადრებს გაქცევა შეეძლოთ თითქოს და კვლავ მზადა ვარ უარეს დღისთვის, თუმცა უკეთეს დღეებზე ვფიქრობ.